როდესაც უნაყოფობის მიზეზი მამაკაცის ფაქტორია. წყვილთა უნაყოფობის საერთო პროცენტული მაჩვენებლიდან ნახევარზე მეტი მამაკაცის ფაქტორით არის განპირობებული. მამაკაცის უნაყოფობის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა. ჰორმონალური დარღვევები, არაჯანსაღი ცხოვრების წესი და მავნე ჩვევები, უროგენიტალური ტრაქტის ინფექციები, იმუნოლოგიური დარღვევები და სხვა. ანდროზიტოლი პლუს ინოვაციური ფორმულაა მამაკაცის უნაყოფობის მკურნალობაში. ზრდის სპერმატოზოიდების მოძრაობის სიჩქარეს, კონცენტრაციას და აუმჯობესებს სპერმატოზოიდების ხარისხს. აუმჯობესებს ჰორმონალურ პარამეტრებს, ზრდის შვილოსნობის შანსებს. ინოთიმი გისურვებთ ჯანმრთელობას.